ფოთში რუსეთის დუმის დეპუტატი სერგეი გავრილოვი საქართველოს პარლამენტში გამოსვლა გააპროტესტეს. აქცია ნაციონალური მოძრაობის ორგანიზებით გაიმართა, რომელსაც ევროპული საქართველოს, ლეიბორისტული პარტიის და საზოგადოების წარმომადგენლები შეუერთდნენ. მათ მომხდართან დაკავშირებით პასუხისმგებლობა ქვეყნის ხელისუფლებას დააგისრეს. ხელისუფლებამ აბსოლუტურად გადაკვეთა ყველა წითელი ხაზი. მის აღვირახსნილობას უკვე საზღვრები არ აქვს. ყველა ნიღაბი ჩამოიხსნა ხელისუფლებამ. დღეს გავრილოვის საკანონმდებლო ორგანოში მისვლით და სპიკერის სკამის დაკავებით ხელისუფლებამ კაპიტულაცია გამოაცხადა. ეს არის კაპიტულაციის ტოლფასი, როდესაც ოკუპანტი შენი მტერი დაუძინებელი შენ სავარძელს იკავებს საკანონმდებლო ორგანოს ყველაზე მაღალი ტრიბუნის სავარძელს, ეს ნიშნავს, რომ კაპიტულაცია, მაგრამ ქართველი ხალხი არ დაუშვებს ამას. არასდროს არ შეეგუება ოკუპანტის შემოსვლა საქართველოში, არასდროს არ შეეგუება ქართველი ერისაბუჩად აგდებას, ამიტომ ერი დღეს დგას ყველა ერთად მიუხედავად პოლიტიკური კუთვნილებისა, დღეს ამისი დრო არ არის. დღეს ყველა ერთად უნდა დავდგეთ და ეს ხელისუფლება უნდა გაუშვათ მოუსავლეთში. ვინაიდან ყოველი დღე ამ ხელისუფლების ხელისუფლებაში ყოფნა, ეს არის ქვეყნის უკუსვლა და ქვეყნის უკუსვლა, ეს არის ჩვენი შვილების წარუმატებლობა. ჩვენ უნდა ვიყუროთ წინ და უნდა უარი უთხრათ წარსულს. ყველასთვის ცნობილია, ფაქტები გადაღებულია, რომ ეხლა წარმოდგენილი ეგრევე ვთქვათ გავრილოვი, რომელიც კომუნისტური პარტიის დამფუძნებელია, კომუნისტური პარტიის წევრია, საიდან აღმოჩნდა ასე ვთქვათ ეკლესიის მართლმადიდებლობის სახე, როგორ მიიღო, ჩემთვის უცნობია და ყველამ კარგად მოგეხსენებათ, რომ 2000 კათოლიკოს პატრიარქი, ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი, როცა აფხაზეთი დაეცა, ყოველთვის იძახოდა, რომ ის არის ცხუმ აფხაზეთის პატრიარქი, რა თქმა უნდა, და ყოველთვის ამ არეულობის დროს მას უნდოდა ლიტურგია ჩაედარებია სოხუმში ან აფხაზეთის რომელიმე ქალაქში, მას რუსმა ოკუპანტებმა არასდროს არ მეცა იმისნება, რომ ლიტურგია ეგ ჩაედარებია. ეს ერთი მხარეა და რაც მთავარი და მეორე მხარე ის, რომ გავრილოვი მონაწილეობდა 2008 წლის აგვისტოს ომში ავტომატით ხელში იარაღით ეგრეთ წოდებული და ქართველების წინააღმდეგ იბრძოდა, თორემ ქართველებს რუსებთან, მწერლებთან და პოეტებთან და მგოსნებთან არასდროს არ ჰქონია კონფლიქტური სიტუაცია, თვითონ რუსებმა მოიტანეს ეს და წინააღმდეგობას გვიწევს ქართველ ერს. შეგახსენებთ, დღეს რუსეთის დუმის დეპუტატმა სერგეი გავრილოვმა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სავარძლიდან რუსულ ენაზე წაიყვანეს ხდობა. რუსი დეპუტატი სერგეი გავრილოვის მიერ პარლამენტის თავმჯდომარის სკამის დაკავებამ და რუსულ ენაზე ანსამბლეის წაყვანამ საზოგადოებისა და საპარლამენტო უმცირესობის გაღიზიანება გამოიწვია, რასაც ოპოზიციის მხრიდან სესიის ჩაშლა მოყვა. ქართული ოცნება იგივე საკეთებს, რასაც დიდი ხანია, ანუ დეკლარირებს ერთს, დეკლარირებს ქვეყნის დასავლურ კურსზე და სინამდვილეში ფაქტიურად რუსეთისკენ მიყავს ქვეყანა და კიდევ ერთხელ ნათელი დადასტურება იმისი, რასაც ამდენი ხანი ფარულად აკეთებდნენ, ეს არის გავრილოვის სპიკერის ტრიბუნაზე ყოფნა. ეს არის სამარცხვილო, შეურაცხყოფილი სიტყვები ამ ყოფნის, რა უნდა თქვა. იმედია ქართველი ხალხი მიხვდება, რომ ამოცურა ოცნებამ თავისი მარაგი და ქვეყანა დახუცისკენ მიყავს. ოკუპანტი ქვეყანა, რომელსაც 20% და ამ ოკუპანტი ქვეყნის წარმომადგენელი, რომელმაც აღიარა აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის ჩამოუკიდებლობა, დღეს პიკერის სავარძელში მოკალათ და ეს აუცილებლად იმას ნიშნავს, რომ ოცნებამ ეგიზია ივანიშვილის ხელმძღვანელობით აირჩია არა დასავლური კურსი, რასაც ჩვენ ყველანი მოქალაქეები ვაღიარებთ, არამედ რუსეთის კურსი. ამ დღეების განმავლობაში მოხდა და განსაკუთრებით რაც დღეს მოხდა, ეს არის ყოვლად სამარცხვინო, ყოვლად დამამცირებელი ნებისმიერი ქართველისთვის და საერთოდ საქართველოსთვის. ახლა დღეს ყობახიძეც, რავი მდინარაძეც და ეს მთელი ქართული ოცნება იძახის, რომ უი არ ვიცოდით და ეს როგორ მოხდა და ეს როგორ შეიძლება გაუკვირდება ადამიანს თითქოს და სხვა იყოს მთავრობაში და თვითონ არ იყვნენ ამ ყველაფრის შემქმნელები. ახლა ეს იგი ხელისუფლება არ ყავს საქართველოს, რომ არ იცის ვინ ჩაჯდება პარლამენტის
სპიკერის სავარძელში და ვინ რა განცხადებას გააკეთებს და იწყებენ გადაბრალებას ვიღაც პროტოკოლის, ვიღაც უბრალო ვიღაც ის წევრებზე და აი ეგ არის უბრალოდ სამარცხვინო რა გამიგეთ და აქედან პატრიოტთა ალიანსი უჭერს მხარს მაგად და ითხოვდა ადამ არშენია მაგალითად გავრილობის გამოსვლას სპიკერის სავარძელში და აი ესეთი მდგომარეობა. რუსეთის დელეგაცია დუმის დეპუტატ სერგეი გავრილოვის ხელმძღვანელობით საქართველოში მართლმადიდებლობის საპარლამენტო შორისო ანსამბლეის 26-ე სესიაზე დასესწრებაც ჩამოვიდა.